8 სექტემბერი წერა-კითხვისა და წიგნიერების საერთაშორისო დღეა. წიგნიერების საერთაშორისო დღეს ათუბის ახალგაზრდულ მოცეთმა გადაწყვიტავს გასუბანებით მოეცა თქვენთვის წიგნიერების საერთაშორისო დღე. აქ გამოტულია სხვადასხვა წიგნებიდან საინტერესო ფრაზები, აგრეთვე დაურიგეთ ადამიანებს ის ფრაზები, რომლებიც მიუჩნიათ საინტერესო და ამით ვსურს, რომ მათ ქაოსში წიგნი დაკითხოს. გარდა ამისა, ქალაქში წიგნების პოპულარიზაციის მიზნით დავარიგეთ ნაწყვეტები სხვადასხვა წიგნებიდან. ვეწვით მცირე საოჯახო ტიპის სახლს და სათნოების სავანეს. იქ ცხოვრები ბავშვებისთვისა და მოხუცებისთვის მოვაწყოთ ფილმის ჩვენება. პატარები მორისის ფილმებით დიდ დაინტერესდნენ და თავიანთი აზრი აქტიურად გაგვიზიარეს. დევნილების დასახლებაში, სადაც პატარებისთვის ინტელექტუალური თამაში ყველაზე ჭკვიანი მოიწყო, დიდი შრიაბული მოყვა ჩვენს აქტივობას. ყველა მონაწილეს საბავშვო ლიტერატურა გადაეცა ამ დღის სამახსოვროდ. წიგნის პოპულარიზაციის მიზნით სიმბოლურად მოეწყო წიგნის საცავი, სადაც თითოეულმა მონაწილემ პირობითად გადაარჩინა მისთვის სასურველი წიგნი.